ირაკლი ღარიბაშვილის სახლთან საპროტესტო აქციაზე დაკავებულების სასამართლო პროცესზე დღეს განაჩენი არ გამოცხადებულა. ბრალდებულები დარბაზიდან ხელწერილით გაათავისუფლეს. მოსამართლემ კი იმ მიზეზით, რომ დასაკითხი ბევრი მოწმეა, პროცესი 22 ოქტომბრისთვის გადადო. გათავისუფლებულთა შორის არიან ადვოკატი რომეო საჯაია და ტაბულას ფოტორეპორტიორიც. მოსაშვილის ქუჩაზე დაკავებულთა სასამართლო პროცესი მოსამართლემ იმ მიზეზით გადადო, რომ საქმეზე ბევრი მოწმეა დასაკითხი. ბრალდებულები კი სასამართლო დარბაზიდან ხელწერილი საფუძველზე გაათავისუფლეს. ეს იყო პოლიტიკურად მოტივირებული. ვიდრე ჩემი მხრიდან არც კადრი იასმის, გამორიცხულია ბუნებაში არ არსებობს, ჩემი მხრიდან კანონთან კონფლიქტიდან კანონის დარღვევა არ ყოფილა, გამორიცხულია ეს. რაც შეეხება ეგ უკვე მინდა გითხრათ, რომ პოლიცია არ არის საქართველოში, ეს არის მილიცია. მოსაშვილის ქუჩაზე სამართალდამცველების მიერ დაკავებულთა შორის ბაჩანა ახალაიას ადვოკატი რომეო საჯაია და ტაბულას ფოტორეპორტიორი ალექსანდრე გიორგაძეც იყვნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, ტაბულას ფოტორეპორტიორმა სამართალდამცველებს აქციაზე რადიო მიმღები ამოაცალა. ბრალდებული კი სხვა ვერსიაზე საუბრობს. ვიღაცა სახლიდან ტროტუართან ძალიან ახლოს ვიყავი მანდედან, გამოვარდა, იყო ჩაცმული შავ კურტკაში, სამოქალაქო ფორმაში, მეცამე და დამიწყო უკან გათრება რა, მე ხელები მოვკიდა და რაღაც მომენტში დავეც და იმიდან, ეგ იყო პოლიციის თანამშრომელი, საიდან მივხვდი იმითი, რომ თავზე დამეცა მაგისი რაცია. რატო გამოვიდა ეს? არ წამიწმევია, თავზე დამეცა, ჯიბიდან ამოუვარდა. აქციასთან დაკავშირებით კომენტარი დღეს პრემიერ მინისტრმაც გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილმა მომხდარს პროვოკაციული და დესტრუქციული უწოდა. მთავრობის მეთაურმა შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურას მომიტინგეების ქმედებების გაკონტროლებისკენაც მოუწოდა. პოლიციას როცა ხელს პოლიციელზე აღმართოს პროვოკატორი, დესტრუქციული ძალის მქონე ვიღაც პიროვნება, ეს არის ყოველად დასჯადი. ვინც არ უნდა იყოს ეს, იქნება ეს ქართული ოცნების წარმომადგენი, იქნება ეს ნებისმიერი სხვა პარტიის წარმომადგენი, ნებისმიერი კუთვნილება, ამ მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის. ეს არის სახელმწიფო, აქ არის მოქმედებს ძალიან მკაცრი კანონები და ყველა უნდა დაემორჩილოს ამ კანონებს. პრემიერის განცხადებას მალევე გამოეხმაურნენ საპარლამენტო უმცირესობის წევრები. თინათინ ბოკუჩავამ სამართალდამცველების ქმედებებს უკანონო უწოდა და აღნიშნა, რომ მომიტინგეების დაკავება პრემიერის დავალებით მოხდა. ძალიან სამწუხაროა, რომ პრემიერი არის უაღრესად არაადეკვატური და ის არის სრულად ისტერიკაში, იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანების გარკვეულმა ჯგუფმა გამოხატეს პროტესტი, იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში არიან პოლიტიკური პატიმრები. იყო შედგენილი, რომ სწრაფად შეურაცხყოფის მიყენების შემდეგ პოლიციამ დაიწყო უკვე მასიურად ადამიანების დაკავება. იმ ადამიანების დაკავება, ვინც გამოხატავდნენ სამართლიან პროტესტს გუში, იმასთან დაკავშირებით, რომ მოსამართლეებზე ხდება კონკრეტული ზეწოლა, კონკრეტული სადამსჯელო გზავნილების გაგზავნა კონკრეტულ მოსამართლეებზე, რომ გამოვიდეს მათთვის სასურველი ხელისუფლების სასურველი გადაწყვეტილება. პრემიერის სახლის წინ გამართულ აქციაში დესტრუქციულ ქმედებებს ხედავენ საპარლამენტო უმცირესობაშიც. ეკაბესელიესა და ზვიად ძიძიგურის განცხადებით ქვეყანაში შეკრებისა და სიტყვის გამოხატვის უფლება დაცულია, თუმცა არა კანონის დარღვევის ხარჯზე. ეს არისო იმ კამპანიის და იმ გეგმის ნაწილი, რომელიც ცოტა ხნის წინ გაცხადდა შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ. მგონია, რომ ეს ყველაფერი რაღაცა ერთიანი კომპოზიციის ნაწილია, რომელიც დესტრუქციულ და პროვოკაციულ ქმედებებს ისახავს მისდად. გამომწევი და დესტრუქციული ქმედებები უშლის პირველ რიგში შეკრებების თავისუფლებას ხელს, ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა, ვინც აწყობს ამათუ იმ აქციას, რომელიც კონსტიტუციური უფლებას მათ გააჩნიათ, ორგანიზებული უნდა ქონდეთ ისე, რომ კანონი არ დაარღვიონ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სახლთან აქცია ბაჩო ახალაიას მხარდამჭერებმა გუშინ საღამოს გამართეს. შეკრებილები აცხადებდნენ, რომ ბრალდებული საქმის მოსამართლეზე ხელისუფლება ზეწოლას ახორციელებს. მოსაშვილზე დაპირისპირება მალევე დაიწყო. შეკრებილების თქმით, სამმა გამვლელმა ბაჩო ახალაიას სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, რამაც შხუბი გამოიწვია. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით კი აქციის მონაწილეების არაერთი გაფრთხილების მიუხედავად ისინი გზის სავალი ნაწილის გადაკეტვას ცდილობდნენ და პოლიციელებს წინააღმდეგობას უწევდნენ, რის გამოც 7 მათგანი დააკავეს. Yeah.